ბათუმის საკრებულოს სრული შემადგენლობის უმრავლესობა პასიურია. ქალაქის წარმომადგენლობითი ორგანოს წევრთა მიმდინარე წლის აქტივობები საზოგადოებრივი განვითარების აკადემიამ შეაფასა. მესამე სექტორის შეფასებით მდგომარეობა წინა წელთან შედარებით 12%-ითაა გაუმჯობესებული. ანგარიში გამოიკვეთა ისიც, რომ 2021 წელს ქალები უფრო მეტად აქტიურები არიან ვიდრე კაცები. ბათუმის საკრებულოში სრული შემადგენლობის უმრავლესობა, ანუ დაახლოებით 52% პასიურია და მეტნაკლებად პასიური, რაც საკმაოდ დიდი რიცხვია საკრებულოს შემთხვევაში. Თუმცა დადებითი მხარეც შეიძლება მოუძებნოთ ამ მხრივ, ვინაიდან გასული წლის ანალოგურ პერიოდს თუ შევადარებ, დაახლოებით 12%-ით გაუმჯობესებულია მდგომარეობა.